Ваши программы бы мачнее ром студентов с адресу уникалу сашували бас чайт вам сайт шоу сукле вебши чаму акалибон профессии улик сели эткор нам дуат махарев с ром запхулиз да замтрит школе вебши мон целе убит куэн кезле ват сашували бам мой смену тут школе профессоры бис лекция семинары да асы гайс мы с вас кударши арсе был усхопек не визгамо стиле бас да амастанитат да ампарот сачиро контактеви მომავალი თანამშრომლობისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ზაფხულის და ზამთრის სკოლები ხელშეუწყობს თქვენი კვალიფიკაციის ამაღლების და თვალსაჩინოების გაფართოებას. ეს პროექტი რეგიონულ თანამშრომლობას, მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობას და ახალგაზრდების დაახლოებას ითვალისწინებს. 27 ივნის საქართველოს ხელს მოაწერს ევროკავშირთან ასირების ხელშეკრულებას და ამით ბევრ სხვა სიგეთთან ერთად საქართველოს საგანმანათლებლო სივრცე გახდება საერთო ევროპული საგანმანათლებლო სივრცის ნაწილი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტის განხორციელება, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ეძღვნება სწავლების ხარისხს, მის ამაღლებას უნივერსიტეტებში სტუდენტების ჩართულობას. რამდენიმე კუთხეს გამოყოფდი რა მხრივადაც, მაგრამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ეს არის რეგიონების ჩართულობა და გულისხმობს ჩვენს მოძმე და პარტნიორ რესპუბლიკებს. ჩართულები იყვნენ როგორც სომეხი, აზერბაიჯანელი, ასევე თურქი სტუდენტები. ამ პროექტმა შეგძინა ძალიან დიდი გამოცდილება. გავიცანით, კონტაქტი დავამყარე ძალიან ბევრ ბავშვთან. ასეთვე სამეცნიერო კვლევის ჩატარების საშუალება ჰქონდა.